დილამშვიდობის ყველას, მოგესალმებით. დილამშვიდობის ანა. BMG კოკავს ტრადიციულად ტევ პირველზე, საქმიან დილას ყველას ბარაქიან, მშვიდობიან კვირეულს გისურვებ. ძალიან საინტერესო კვირა მოდის, ბევრი მიმართულებით და როგორც არაერთხელ გვისაუბრია, მთელი შემდეგი წელიწადი იქნება განსაკუთრებულად საინტერესო, ჩვენ ტრადიციულად ვეცდებით აქტიურიც, კი ბატონო, აქტიურიც, სწორია. ტემპ ჩარს ჩვენ არ დავაგდებთ. რა თქმა უნდა, და ჩვენც ვეცდებით მაქსიმალურად, რომ ბიზნეს ეკონომიკაზე საქმიანებისთვის განსაკუთრებულად საინტერესო ამბებზე წარმოგიდგინოთ ისეთი ამბები, რომელიც თვლით, რომ დილიდან საღამომდე არის საინტერესო თქვენთვის. ცხადია, ამისი ყველაზე მსხვილი კონცენტრაცია BMG-დან გამომდინარე ხდება ტევ პირველზე, თუმცა 1 ოქტომბრიდან ასევე შემოგთავაზებთ რამდენიმე ჩვენს ძველ და განახლებულ ფორმატებს, რომელსაც დატყვევით როგორც ჩვენი ციფრული, ასევე სხვა მიმართულებებით. რას ფიქრობ, რა თემა ავირჩიოთ, რომელთაც მოდი ჩვენივე გვერდით დავიწყოთ თემით, რომელიც საინტერესო აღმოჩნდა ბევრისთვის, როგორც ირკვევა და ამაზე მკითხველების რაოდენობაც მეტყოლებს. ხო. ანუ ერთ-ერთი ყველაზე კითხვადი სუპერ საინტერესო სტატია გასულ კვირაში იყო თარგმანი, რომელიც გამოიცა რამდენიმე პუბლიკაცია მიეწვლა ამ თემას. მოკლედ, შვეიცარიული გამოცემა, ეს არის Finance, უმსხვილესი შვეიცარიული ბანკის Credit Suisse-ის ყოფილმა კლიენტებმა, არც მეტი არც ნაკლები, პრინციპით name and shame, ესეთი ინტერნეტ კამპანია წამოიწყეს პირდაპირ და კერძოდ ამ ინტერნეტში საუბარია სწორედ CS victims, ანუ Credit Suisse-ის მსხვერპლნი. ეს სახელი გვერდიც კი გაიხსნა. და ასევე მათი პროტესტისა და შეშფოთების შესახებ განცხადებები გამოქვეყნდა არც მეტი არც ნაკლები Financial Times-ში. ეს ამბავი არც ერთ შემთხვევაში არ გახდებოდა ჩვენი ინტერესის საგანი, ის რომ არ ეხებოდეს საქართველოს ყოფილ პრემიერ-მინისტრს და მმართველი პარტიის ქართული ოცნებას თავმჯდომარეს ბიძინა ივანიშვილს, საქართველოს ექს-პრემიერი შვეიცარიული ბანკისგან ერთ-ერთი დაზარალებულთაგანია. და სწორედ აი ამ სათაურით ის ითხოვს 53 მილიონი ფრანკის დაბრუნებას, აი ამ headline-ით აქვეყნებს სტატიას ეს შვეიცარიული გამოცემა. საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი Credit Suisse-ის ხელმძღვანელობაზე ზეწოლა, დაწოლას ყველაფერს ახდენს, გავლენის მოხდენას ცდილობს, ალბათ მრავალი პერიფრაზი შეიძლება გაუკეთო ამის შესახებ ინფორმაციას, რასაც გავლენიანი შვეიცარული გამოცემები ავრცელებენ. კიდევ ერთი გამოცემა, როგორც არის შვეიცარული ბლიკი, ქართველი მილიარდერის მხრიდან ბანკის ადვოკატებისათვის გაგზავნილ წერილზე დაყრდნობითი უწყება სწორედ აი ამ ფრაზებს და ბიძინა ივანიშვილის უფლებების დამცველები და ადვოკატები 53 მილიონი ფრანკის ანაზღაურებას საკმაოდ მკაცრ ტონალობაში და შინაარსით ითხოვენ. საუბარია ხა კაცრად და გერმანული ენის წიაღსვლები დეტალებში არ ვიცი, არა ვარ ემაპატიეთ გერმანოლოგი, მაგრამ აი ფულს რომ სჭირდება მოთხოვნა და საკმაოდ კაცრი აქ გასაკვირი არაფერია. არის პრობლემა, ბანკი არის სერიოზულ პრობლემაში შესული Credit Suisse-ის სახით, რომელსაც თაღლითობასთან დაკავშირებით სხვადასხვა პრეტენზიებს არა მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის, სხვადასხვა ბიზნესმენები უყენებენ და მან უნდა აუნაზღაუროს დაინკლისი კლიენტებს, ანუ ბიზნესმენებს და მათ შორის ჩვენებურს ერთი და საკმაოდ პრაქტიკულად ერთადერთი ქართველი მილიარდერი ბიძინა ივანიშვილის სახით. ადვოკატებისგან საქმიანებს მოგეხსენებათ ახლა რომ სრულიად სხვადასხვა სტილი არსებობს დამოკიდებულებისა და მოთხოვნისა და შესაბამისად აი ამგვარი ტერმინოლოგიური და ტონალური რეფრენები არ უნდა გაგვიკვირდეს და არც რაიმე განსაკუთრებული მნიშვნელობა მივცეთ გარდა ერთისა რომ მოდი ვისწავლოთ სათაურის გარდა შინაარსის, ანუ მთელი ინფორმაციის წაკითხვაც, რადგან ეს მნიშვნელოვანია მთელი სურათის დასანახად, სადაც ცხადია სათაური, ანუ headline-ი გადამწყვეტ განწყობებს თქმის, მოდი ესე ვიტყვით. ისე შეგახსენებთ ერთს, რომ Credit Suisse-ის პირადი ბანკირის, ეს ეგრეთ წოდებული პირადი ბანკირის ეს პიროვნება არის სახელად პატრიკ ლესკადრონი, ეს ერთ-ერთი უმსხვილესი კლიენტთაგანი სწორედ ბიძინა ივანიშვილი გახლდათ და სასამართლო მტკიცებულებების მიხედვით ლესკადრონი ბიძინა ივანიშვილის ხელმოწერას სისტემატიურად აყალბებდა, ეს ამას ადასტურებს სასამართლო გადაწყვეტილება და ახორციელებდა სხვადასხვა უკანონო ფინანსურ ტრანზაქციებს. ლესკადრონმა მათ შორის დატუს აღებისას აღიარა, რომ გაყალბებული ხელმოწერით 2008 წლიდან
იქ სწორედ ის ახორციელებდა ამ ფინანსურ ოპერაციებს. ექს-პრემიერის ბიზინა ივანიშვილის ყოფილ ბანკირს ჟენევის სასამართლომ 2018 წლის დასაწყისში 5 წლიანი თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. კრედიტ სუიზის ყოფილ ბანკირს ბრალად თაღლითობა და კლიენტების ხელმოწერის გაყალბება ედება. ბანკირმა ბიზინა ივანიშვილი როგორც იქ წერდნენ 152 მილიონი დაზარალა, აქედან 30 მილიონი მას პირად მოგებად დარჩა. ესეთი ამონარიდიც იყო. თავად ბიზინა ივანიშვილის ერთადერთი კომენტარი არსებობს ამ თემაზე. იმან ეს სწორედ 2016 წლის 14 ივნისს გააკეთა. და მაშინ ივანიშვილი ბრძანებდა, რომ თუ ყველაფერზე ისაუბრებდა, მას კრედიტ სუიზისთვის საკმაოდ სერიოზული ზიანის მიყენება შეეძლო. ციტირებ ამ შემთხვევაში მას, მე არ ვთვლი, რომ ფული დავკარგე, ის დაკარგა კრედიტ სუიზმა, რამე თუ კითხვები იქ ჩემს მიმართ არ არსებობს. ეს ყველაფერი გამჭვირვალეა, რომ ანგარიშიდან ფული მოპარულია და ეს ყველაფერი ელემენტარულად ბანკმა უნდა გადაფაროს თავისი გადახდებით, ეს თქვა ივანიშვილმა 2016 წელს. ახლა კი შვეიცარიული გამოცემები წერენ, რომ წერილი, რომელიც აგვისტოთი თარიღდება, ივანიშვილის ადვოკატებმა ვალდერ ვისის საადვოკატო ბიუროს გაუგზავნეს, რომელიც შვეიცარიული ბანკის უფლებებს იცავს და მიმოწერაში სწორედ აი ამ 53 მილიონზეა საუბარი 2019 წლებში. და თავისუფლად შვეიცარიული საფინანსო ინსტიტუტი აცხადებს, რომ ის ამ საქმეში თავად ერთ-ერთი დაზარალებულთაგანია. ჟენევის სასამართლომ დაადასტურა, რომ VIP კლიენტების ყოფილმა მრჩეველმა შინაგანი წესი და შვეიცარიის კანონი დაარღვია და გასაყალბებლად სისხლის სამართლის ქმედებები ჩაიდინა და ამ თაღლითურ საქმიანობას სხვა თანამშრომლებისგან მალულად ახორციელებდაო. კრედიტ სუიზს აქვს ნულოვანი ტოლერანტული მიდგომა თანამშრომელთა არასწორი ქმედებების გამო. ეს განუცხადა შვეიცარიულ ბლიქს კრედიტ სუიზის პრეს სპიკერმა, ესეთი ქალბატონი ანა ზექსტონი არსებობს. საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის მიერ 53 მილიონის მოთხოვნაზე კი აღნიშნა, რომ არ გააჩნიაო ამ მოთხოვნას არანაირი საფუძველიო. ნახოთ. მე ბევრი მომისმენია ესეთი განცხადება და ისიც არ დაგავიწყდეთ, რომ ჩვენ მათ შორის BMG-ს გარდა ამერიკული და მსოფლიოს ერთ-ერთი მთავარი ბიზნეს გამოცემის წარმომადგენლები ვართ საქართველოში, რომელიც ცხადე ბოლომდე მივყვებით ამ ამბავს და არავის ზედმეტს ასე ვთქვათ, ამ თემასთან დაკავშირებით არც დავაჩაგვრინებთ და არც არასწორ ინტერპრეტირების საშუალებასაც მივცემთ. ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის საინტერესოა ყველა თემა, რაც ამ თემაზე უკავშირდება მოქმედ პირებს. გიორგი გახარიამ კი წინა კვირაში წარუდგინა საზოგადოებას ძველი და ახალი ვიცე-პრემიერები, ორთავე ქალბატონია, ერთ-ერთი ვიცე-პრემიერის პოსტი კვლავ მაიეცკიტიშვილმა შეინარჩუნა, ხოლო მეორე ვიცე-პრემიერი თეა წულუკიანი გახდა. სხვათა შორის მინდა დავიხმარო ბიზნეს პრეს ნიუსი, მადლობა მათ შრომისთვის და იმ მასალისთვის და მოდი გავეცნოთ. იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს გადასახადის გადამხდელებმა იცოდნენ რა პროფესიის არიან და სად მიიღეს უმაღლესი ამ შემთხვევაში განათლება ქართულმა მინისტრებმა, რომლებიც გიორგი გახარიას კაბინეტის წევრები გახდნენ. თავად ჩვენი მთავრობის მეთაური პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია 92-94 წლებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიის ფაკულტეტი დაამთავრა. შემდგომ უკვე 94-2000 წლებში რუსეთში ლომონოსოვის სახელობის მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტში პოლიტოლოგიის ფაკულტეტზე სწავლობდა და პოლიტიკურ მეცნიერებათა მაგისტრის ხარისხი მიიღო. 2002 წლებში კი ამავე უნივერსიტეტში ბიზნესის მართვის მაგისტრის გახდა. ვიცე-პრემიერი, რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი მაიეცკიტიშვილი პროფესიით ეკონომისტია. მან ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საერთაშორისო ეკონომიკური ურთიერთობების ფაკულტეტი დაასრულა. ამასთან სწავლობდა პრაღის ეკონომიკის უმაღლეს სკოლაში და საერთაშორისო ვაჭრობის ფაკულტეტზე. რის შემდეგაც სწავლა თბილისში უკვე კავკასიის ბიზნესის სკოლაში განაგრძო. ეს რაც ეხება ქალბატონ ვიცე-პრემიერს პირველს, ეხლა მეორე ნომინირებული და აც უკვე კიდევ ერთი ვიცე-პრემიერი გახლავთ იუსტიციის მინისტრი ქალბატონი თეა წულუკიანი, რომელიც 92-97 წლებში გასული საუკუნისა სწავლობდა საერთაშორისო სამართლისა და საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტზე, ასევე თსუ-ში. და პარალელურად საგარეო საქმეთა სამინისტროსთან არსებულ დიპლომატიის აკადემიაშიც იღებდა ცოდნას. 2000 წელს თეა წულუკიანმა სახელმწიფო მართვის სკოლა დაამთავრა და დაიცვა მაგისტრის
ხარისხი საჯარო ადმინისტრაციაში. ეს 2005 წელს მან მიიღო უკვე უფროსი იურისტის საკლასო ჩინი. შინაგან საქმეთა მინისტრის ვახტანგ გომელაურის შესახებ მთავრობის ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციის მიხედვით, მან 2003 წელს ფიზიკური აღზრდისა და სპორტის აკადემია დაამთავრა. ვახტანგ გომელაურს აქვს მინიჭებული სახელმწიფო უსაფრთხოების გენერალ-ლეიტენანტის წოდება. აი ამას ვკითხულობთ, ის რაც გამოქვეყნდა მთავრობის ვებგვერდზე. საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი, იგი საერთაშორისო სამართლის სპეციალობით სწავლობდა თსუ-ში. და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი აქვს დამთავრებული სწორედ 92 წელს, 1992 წელს. ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი, მიმობატიეთ ბატონო, ან ბატონო ივანე, 1996 წელს დაამთავრა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. თსუ ფაქტიურად გახარიას კაბინეტის სამჭედლოა. და აქ იყო კვალიფიკაცია წარმოების ეკონომიკა და მართვა და 97 წელს უკვე საერთაშორისო საბუღალტრო სტანდარტების სპეციალური ინტენსიური კურსიც გაიარა. 2009 წელს წარმატებით დაასრულა სასწავლო პროგრამა ფინანსების სხვადასხვა სფეროში. სხვათა გავლილი აქვს ტელეკომუნიკაციებთან დაკავშირებული არაერთი ტრეინინგი და ეს ასახული იყო მის კარიერაში და წინა საქმიანობაში, როცა იგი კომპანია ჯეოსელის კომერციული დირექტორი გახდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა 90 წელს ასრულებს ასევე თსუ-ს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის ფაკულტეტს და ეკონომისტის სპეციალობა აქვს მიღებული და 2014 წელს კი გაერთიანებული სამეფოს ასეთი კუმბრიის საგრაფო უნივერსიტეტი და სხვადასხვა იქ მიენიჭა სწორედ მას ბიზნეს ადმინისტრირების მაგისტრის ხარისხი. ნათია თურნავამ 2005-6 წლებში კიდევ გაიარა სწავლების სხვადასხვა კურსი ამერიკის შეერთებულ შტატებში, საუბარია ჯონ კენედის სახელობის სამთავრობო სკოლის ეგიდით ჰარვარდის უნივერსიტეტში. ეს არის ნათია თურნავას ბიოგრაფიის საგანმანათლებლო ნაწილის მონაგარი. რაც შეეხება მიხეილ ბატიაშვილს, რომელიც თავის ქვეშ განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის მიმართულებებს აერთიანებს, მიშა 1996 წელს ასევე თსუ-ს ასე ვთქვათ კურსდამთავრებულია. ოღონდ ფსიქოლოგიის ფაკულტეტის კურსდამთავრებული გახლავთ. ჩვენი დღევანდელი განათლების, კულტურის, სპორტის მინისტრი რაღაცა ერთი გამორჩა და მაპატიეთ. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი კი ლევან დავითაშვილი ასევე თსუ-ს ეკონომიკის ფაკულტეტის სტუდენტია, იყო, ეხლა რა სტუდენტია, ეხლა მინისტრია. 95-99 წლების ჩათვლით, 99-2001 წლებში კი თსუ-შივე საერთაშორისო ბიზნესის მართვის მაგისტრის ხარისხი მიიღო. 2002-3 წლებში უკვე მილანის ბიზნესის მართვის ხარისხი აქვს შესაბამისად მიღებული. შერიგების და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში ქეთევან ციხელაშვილმა 95-99 წლებში მანაც არ უღალატა კაბინეტის დღევანდელ წევრებს და ისე დაემთხვა ვარსკვლავები ისეა გადანაწილებული, რომ ისიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კურსდამთავრებულია საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალობით. ქეთი 99-2000 წლებში ევროპის ცენტრალურ უნივერსიტეტში ის უნგრეთში მდებარეობს, მოიპოვა საერთაშორისო ურთიერთობების და ევროპული კვლევების მაგისტრის ხარისხი. აი 2006 წლიდან კი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოსოფიისა და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის დოქტორანტიც გახლავთ. საკმაოდ საინტერესო ადამიანი იმ კუთხით, რომ ძალიან ბევრი კითხვა არის მასთან დაკავშირებითაც, თუმცა გიორგი გახარიას კაბინეტის კიდევ ერთი ბანოვანი, შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე 93-98 წლებში სამედიცინო ინსტიტუტს ექიმის კვალიფიკაციით ასრულებს და 2005 წელს კი მან მოიპოვა ზოგადი პროფილის სტომატოლოგის სახელმწიფო სერტიფიკატი. სხვათა შორის 2007-8 წლებში, რაც შეგვიძლია ჯანდაცვის მინისტრის ბიოგრაფიაში ამოვიკითხოთ, მას გავლილი აქვს ყბასახის იმპლანტაციის სრული კურსი გერმანიაში. და 2015-16 წლებში კი საუბარია მიუნსტერის ჯანდაცვის აკადემიის ჰოსპიტალურ სექტორში მართვის შესაბამისი კურსის კომპეტენციის მოპოვება. ეს რამ ამოვიკითხეთ ბიზნეს ბრექინგზე.
2016-19 წლებში ვიდრე ქალბატონ ეკატერინის გაამწესებდნენ მინისტრად, მან მენეჯმენტის და ბიზნესის ადმინისტრირების მაგისტრის წოდების მიღება მოასწრო ფლათ ავსტრიაში, ჯანდაცვის, მენეჯმენტის, ჰოსპიტალური სექტორის, ეკონომიკისა და მართვის მიმართულებით. თავდაცვის მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ასევე თსეუს კურსდამთავრებულია 99-2004 წლებში. მინდა გითხრათ და საუბარია საერთაშორისო სამართლის და საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტზე. სპეციალობა არის საერთაშორისო ურთიერთობები, ხოლო შემდეგ უკვე 2002-4 წლებში, თქოს ეს ფაქტი შედარებით ცნობილია, ირაკლი ღარიბაშვილი სწავლობდა სორბონის უნივერსიტეტში, მან იქ პოლიტიკური მეცნიერებების ფაკულტეტი დაასრულა, ოღონდ იქაც საუბარია საერთაშორისო ურთიერთობებს. აი ეს არის ჯამში მინისტრთა კაბინეტი, რომელიც თქვენ უნდა იცოდეთ რეალურად მნიშვნელოვანი გზავნილები თუ რა განათლებით მოდიან ადამიანები, რომლებიც შემდეგ 1 წლის განმავლობაში გაუძღვებიან საქართველოს მთავრობას და გაიყვანენ მას შესაბამის საპარლამენტო არჩევნებზე 2020 წლისთვის. ამასობაში პრემიერ-მინისტრი გუბერნატორებსაც შეხვდა, სოციალური შესაბამისი დავალებების მისცა. ნაკლებად სავარაუდოა ეს სრულიად არაფრის მომცემი ინსტიტუტი გუბერნატორების ინსტიტუტს გულისხმობ 2020 წლის არჩევნებამდე გაუქმდეს, რათა ადგილობრივი მმართველობა და ეგრეთ წოდებული თვითმმართველობა რეალურ მართვას და გრემავთ იგივე ფინანსების განკარგვის მიმართულებით დაემსგავსოს რეგიონების დონეზე, თუმცა ვართ იქ სადაც ვართ, მე მაინც მინდა მოვუსმინოთ პრემიერ-მინისტრის დავალებებს გუბერნატორებისადმი. თავრობის განსახიერება კიდე გველოდოს ჩვენს დიდი ხანი. ამიტომ თქვენ შემთხვევაში განსაკუთრებით პასუხისმგებლობა იქნება სრულად პერსონალიზირებული. იგივე მიდგომა გვაქვს ჩვენს მიმართაც. ამიტომ პირველი უახლოეს დღეებში სტატუსი მიმდინარე სისტემური პრობლემების, რაც რეგიონებში გაქვთ და ასევე კონკრეტული საქმეების. გახარია კიდე განათლების სამინისტროშიც იყო ამაზე სხვა თემებთან ერთად, გარდა იმისა, რომ პირველ კლასელებს გულით და სულით ვილოცავ ძალიან საინტერესო მოგზაურობის დაწყებას საჯარო სკოლების უმრავლესობაში, თუ არ ვშტები 20 სკოლის გარდა და ასევე კომერციული სკოლების ნაწილმა ერთი კვირით ადრე დაიწყო, მაგრამ ეხა უკვე სწავლის პროცესი მთლიანად დამოქოქილია. ყველას მწუხარებას ვიზიარებ დღევანდელ გადაადგილებასთან დაკავშირებით დედაქალაქში, რაც მოხდება, მაგრამ იმედია ეს ყველაფერი სწრაფად ადაპტირდება, რადგან იმ კომუნიკაციებსაც შველა უნდა და ინფრასტრუქტურას, რომელზეც შრომა მიმდინარეობს. თუმცა მაგ პროექტებზეც შემდეგი კვირის განმავლობაში ძალიან ბევრს ვისაუბრებთ. ამასობაში რთველზეც მინდა ცოტას გითხრათ, ტრადიციულ სპარინგში მიმდინარეობს რთველის პროცესი გლეხობას, ბიზნეს, ფერმერებს და სახელმწიფოს შორის. ცხადია ეს თველის ვერ იქნება გამონაკლისი, სპარინგი საქმიანია, პერიოდულად ხმაურიანი, მაგრამ დაალაგდება ყველაფერი იმგვარად, რომ შედეგი უნდა დაიდოს, ყველა კმაყოფილი ამ პროცესით ცხადია ვერ იქნება, მაგრამ იმედია წლევანდელი რთველით ისევე მოვიწონებთ თავს, როგორც მაგალითად ბოლეროს ამბებით მოვიწონეთ გასულ კვირაში, რომელმაც სასწაული შედეგები დადო ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე, საბრენდე სპირტების და სხვა ღვინის პროდუქტების გატანასთან დაკავშირებით და ასევე მინდა გითხრათ, რომ გვაქვს ძალიან კარგი პროგნოზი თხილის წლევანდელ მოსავალზე, საუბარია 40-45,000 ტონა თხილზე. სწორედ აი ამ მოცულობის მოსავალს ელისწევს საქართველო, მისი ფერმერები, კომპანიები, გლეხობა, ქვეყანა ბიუჯეტი მთლიანად შემოსავალ ჯამში ეს არის დაახლოებით 100 მილიონი დოლარი, რომელიც ამ თხილის, წლევანდელი მოსავლის რეალიზაციიდან უნდა შემოვიდეს საქართველოში. მოკლედ, მე ყველას წარმატებები მინდა გისურვოთ, ვინც ამ ბიზნესით ხართ დაკავებული, ბარაკა და წარმატებები ხალხო. აი, რაც შეეხება თველს, თველს მინდა კიდე დაუბრუნდეთ, იქ გარდა იმისა, რომ ეხა ანა ლაპიაშვილი სულ რამდენიმე წუთში სიახლეებსაც გვეტყვის თავად თველის მიმდინარეობაზე, იშვიათად, მაგრამ ჩდება სასიამოვნო ტექნოლოგიური სიახლეების თელავის ღვინის მარნის ვენახებშია ეს ამბავი გადაღებული. სადაც ხედავთ ყურძნის მკრეფავ კომბაინს, რომელიც ფრანგული წარმოების ნიუ-ჰოლანდია. დარწმუნებული ვარ, გამოჩნდებიან სკეპტიკოსები, რომლებიც იტყვიან, რომ სტოი, გააჩერებენ ეხა ამას და გადაუდგებიან, როგორც სერგო ზაქარიაძე გადაუდგა რუსულ ტეოს და ხუცტუ
რომელსაც წარმოების ტანკს ჯარისკაცის სიმამაში, მაგრამ ეს არის არაჩვეულებრივი, სრულიად თანამედროვე კომბაინი, რომელიც ყურძნის საკრეფი პირველი კომბაინია, ნიუ ჰოლანდი. დატკბით და ბარაკა ქართველებო და ალბათ თქვენ იცით, კარგ ჭირნახულს და შემოსავლებს გისურვებთ. მალე სხვა შორის რაჭველებსაც ავხედავთ. ცოტა გვიან, როგორც ვიცით ხოლმე, თველზე. მანამდე კი ქართლში და საქართველოში სხვა მიმობნეულ და გაფანტულ ვენახების მონაგარსაც დავიჭვით.